უცხოეთის ამბები ნიკოლა სარკოზის სახლ სამართალ დამცველების ხრეკენ ოპერაცია პარიზში ექსპრეზიდენტის საცხოვრებელ ბინასა და ოფისში ტარდება. საქმე ეხება 2007 წელს სარკოზის საარჩევნო კამპანიის დროს ფინანსების არალეგალურად გამოყენება. სკანდალში ფიგურირებს საფრანგეთის უმდიდრესი ქალბატონი, პარფიმერიის კომპანიის ლორეალის მფლობელი ლილიან ბეტანკური. ყოფილი პრეზიდენტი ბრალდებებს უარყოფს სარკოზის ოჯახთან ერთად კანადაში იმყოფება. არჩევნებში დამარცხების შემდეგ ექსპრეზიდენტს იმუნიტეტი მოუხსნეს. Kurilis კუნძულებზე რუსეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტს იაპონიაში უარყოფითი რეაქცია მოჰყვა. არქიპელაგზე დიმიტრი მედვედევის ჩასვლას ოფიციალური ტოკიო აპროტესტებს. მედვედევი კუნძულებს უკვე მეორედ სტუმრობს. იაპონია კი კურილიას თავის ტერიტორიად მიიჩნევს. კუნძულების ოკუპაცია საბჭოთა კავშირის მიერ მეორე მსოფლიო ომის დროს მოხდა. როდესაც საუბრობთ იაპონია-რუსეთის ურთიერთობებზე და ამ დროს კი ჩრდილოეთის ტერიტორიაზე, რუსეთის მაღალ ჩინოსნის ვიზიტი იმართება, ეს ამ ტერიტორიებთან დაკავშირებით ჩვენს პოლიტიკასთან წინააღმდეგობაში გვდის. დამოუკიდებლობის დღეს ალექსანდრე ლუკაშენკო ოპოზიციას აფრთხილებს მინსკში გამართულ სამხედრო აღლუმზე. ბელარუსის პრეზიდენტმა ქვეყანაში ფერადი რევოლუციის სცენარის განვითარება გამორიცხა. ლუკაშენკო სამხედრო აღლუმზე 7 წლის შვილთან ნიკოლაისთან ერთად მივიდა. ქვეყანაში ქაოსის შექმნისა და ფერადი რევოლუციის ნებისმიერ მცდელობას წარმატების შანსი არ აქვს. ჩვენ ვაჩვენეთ მთელ მსოფლიოს, თუ როგორ ვიცავთ ეროვნულ ინტერესებს. ბელარუსება საბოლოოდ გააკეთეს არჩევანი ნამდვილ დამოუკიდებლობაზე. აქტიურად ვთანამშრომლობთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, რუსეთთან, ასევე სხვა მეგობარ ქვეყნებთან. სირიის კონფლიქტი კვლავ საერთაშორისო საზოგადოებისა და მედიის ყურადღების ცენტრშია. სირიის ოპოზიცია დასავლეთის ქვეყნებსა და არაბთა ლიგას სისხლის ზღვის შესაჩერებლად მყისიერი რეაგირებისკენ მოუწოდებს. კონფლიქტს უკვე 13000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ადამიანის უფლებების დამცველები ქვეყანაში შექმნილ ვითარებას კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულად აფასებენ. Kairoში სირიის ოპოზიციის წარმომადგენლებისა და არაბული ლიგის ორდღიანი შეხვედრა მიმდინარეობს. მხარეები კრიზისის გადაჭრის გზებზე მსჯელობენ. ასადის რეჟიმის მოწინააღმდეგეები საერთაშორისო საზოგადოებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. მართველი ბანდა ომისა და კაცობრიობის წინაშე დანაშაულს ჩადის. რუსეთი, ირანი და ჰეზბოლა კი ამ დანაშაულში ხელისუფლების პარტნიორები არიან. საერთაშორისო საზოგადოება ამ დრომდე დუმს და მოთხოვნების შესაბამისად არ მოქმედებს. თუ ჰომსი არ გადარჩება, პასუხისმგებლობა მთელ მსოფლიოს დაეკისრება. საერთაშორისო საზოგადოების სუსტი პოზიცია სირიასთან მიმართებაში კი ისტორიაში ჩაიწერება. სირიის ოპოზიცია ძალადობის შესაჩერებელ გზებზე შემდეგ კვირას უკვე მოსკოვში იმსჯელებს. სირიის ოპოზიციის ჯგუფთან შეხვედრას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ გავაგრძელოთ მუშაობა ძალადობის შესაჩერებლად და დიალოგის დასაწყებად ხელისუფლებასა და ოპოზიციის ყველა ძალას შორის. როგორც ამას კოფი ანანის გეგმა ითვალისწინებს და რომელსაც გაეროს უშიშროების საბჭო და ზოგადად საერთაშორისო საზოგადოება უჭერს მხარს. სანამ საერთაშორისო საზოგადოება სირიის კრიზისზე მსჯელობს, ქვეყანაში ყოველდღიურად იღუპებიან მშვიდობიანი მოქალაქეები. ბოლო 15 თვის განმავლობაში სამოქალაქო დაპირისპირებას 13000-მდე ადამიანი შეეწირა. ადამიანის უფლებათა დამცველების შეფასებით სისხლის ზღვაზე პასუხისმგებელი კონფლიქტის ორივე მხარეა. ჩემი აზრით, როგორც სამთავრობო ძალები, ასევე ოპოზიციის შეიარაღებული მებრძოლები ჩადიან ისეთ ქმედებებს, რომელიც მშვიდობიან მოქალაქეებს ვნებს. მათ ამისთვის პასუხი უნდა აგონ. უშიშროების საბჭოს კიდევ ერთხელ მოვუწოდე სირიის საკითხის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოსთვის გადაცემისკენ, რადგანაც მტკიცებულებები კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულებებზე მიუთითებს. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბაშარ ასადის რეჟიმს თურქეთში სირიელი სამხედროების მორიგი ჯგუფი გაექცა. ამჯერად თურქეთის საზღვარი 95-მა სირიელმა ჯარისკაცმა გადაკვეთა. გასულ კვირას მეზობელ ქვეყანას ოჯახებთან ერთად 33-მა სამხედრო მაღალჩინოსანმა შეაფარა თავი. თურქეთში ამჟამად სულ 35000-მდე სირიელი ლტოლვილი იმყოფება. ევროკავშირის სანქციების საპასუხოდ ირანის პარსეთის ყურეში ორმუზის სრუტის ჩაკეტვას გეგმავს. ამ ნაბიჯით თეირანი დასავლეთის ემბარგოს პასუხობს. სრუტის ჩაკეტვასთან დაკავშირებით ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში იმსჯელებენ, ირანის მუქარის მიუხედავად ევროპული ნავთობ კომპანიები უახლოეს პერიოდში შავ ოქროზე ფასის მკვეთრ მატებას არ ელოდებიან. წლის დასაწყისში ლიტრი ნავთობი 1 ევრო და 78 ცენტი ხისდა. დღეს კი 10 ცენტი თიაფია. რთული სარტყელია, რამდენად იმოქმედებს სანქციები ბაზარზე. ნავთობზე ფასის ბატებას მომხმარებელი 3-5 თვეში იგრძნობს.
მეცნიერები დიდი სენსაციის მოლოდინში სამყაროს შექმნის თეორია შვეიცარიაში შეკრებილი მეცნიერები რამდენიმე საათში ამოხსნიან. ფიზიკოსები ბოლო 27 წელია ღვთიური ნაწილაკის აღმოჩენაზე მუშაობენ. პროექტის დასრულების შემთხვევაში პასუხი გაეცემა დღემდე აუხსნელ კითხვებს: რა მოხდა დიდი აფეთქების დროს, როგორ გაჩნდა სამყაროში სინათლე და რატომ აქვს მატერიას მასა. შვეიცარია საფრანგეთის საზღვარზე გიგანტური კოლაიდერია აშენებული, რომელიც 100 მეტრის სიღრმეშია განთავსებული. კოლაიდერის აშენება მილიარდ ევროზე მეტი დაჭდა. Complex algorithms.